მომისმინეთ ბანი, რამის თქმა ხომ არ გინდათ ჩვენთვის? აქეთ იქით დადიხართ და რაღაც სახეებს გვაჩვენებთ. ბოდიში, ნორმალურები ხართ? რა სახეებს გაჩვენებთ? თქვენსკენ არც ვიხედებით. თქვენ ორნი დადიხართ პირანიებივით, ჩასაფრებული ჩვენთან, რა ხდება? უბრალოდ ჩემი მეგობარი ნასტია იტანჯება ზაკის გამო და სხვათა შორის თქვენ გამო დამშორდა ზაკი და ამას არ გაპატიებთ. ხო, სანამ სკოლა არ დამთავრდება, სულ გაგახსენებთ. ვა, ესენი უკვე ძალიან უფროსობენ. საერთოდ ვეღარ ვცნობ. ხო, შეიცვალნენ. რა უნდა გავაკეთოთ? ვებრძოლოთ. ვებრძოლოთ როგორ? ჩხუბი არ შეიძლება. ჯანდაბა გოგოებო, ნასტია და მერიამას რომ ნახავენ, შოკში იქნებიან. ცოტა ზედმეტი ხომ არ არის? მოდი შეეშინდეთ. დიანა, დაკიდე. კარგი. რას კიდებთ? და გვავიწყდა რომ ამ კუთხეში ვირთხები არიან. გოგოებო, ეს თქვენი საქმე არ არის, განსაკუთრებული ხალხისთვის არის. იანა, წამოვნახოთ. ხო, ძალიან მაინტერესებს. ვინ დატოვებს სკოლას დღეს? ლეილა, მართლა ჩვენ ვართ? ვაიმე, არა, დაწყნარდი, იანა. ბაყაყები რჩებიან, ბანი რჩება, ზომბები რჩებიან, ფეხბურთელები რჩებიან, კალათბურთელები რჩებიან. ნასტია და მერი?